ჩემს აუზზე ვაპირებ ძრავის თავსახურის ეგრეთ წოდებული კრიშკის მოხსნას და გერმეტიკზე დასმას რა. გერმეტიკი აქვს კრიშკას. აი აქედან ზეთი გასდის. ეხლა იმ დღეს მოვასუფთავი ცოტა რომ ცხელდებოდა და სუნი შემოქონდა რა კრიშკა. გერმეტიკზე არის. ეს კრიშკა უნდა მოხსნათ ახლა. წინა მხარეც უნდა მოხსნა, წინა ხუთს ბაბინები ყველაფერი ამოვიღო და გერმეტიკზე დავსვა რა. ესე გამოიყურება ჩვენი ძრავი. გვერდით ამ მხარე ცივი კოლექტორის მხარე შედარებით მშრალი არის, კარგად არის, სადაც ტურბო აყენია შედარებით სიცხია მანდ და მაქედან უშვებს ეც რა. აი ნელა მოხსენი რაღაცეები ეს სპეციალური კლაპანი ამოვიღეს, სალნიკი ძალიან კარგი არის, ახალივით გამოიყურება, ამას გავწმინდავ, გავასუფთავებ, გავაწიწიკებ. აი როგორ კარგად გამოიყურება სუფთად ძრავის შიდა მხარე. გასპირძლები რეალებს. კარგზეცია ნამუშევარი მანქანა, ეხლა მეც მაღალი ხარისხის ზეთი ჩავასხი. ამ ყველაფერს გავასრიალებ, გავასუფთავებ, ეს წინა კრიშკაც უნდა მოხსნათ. დანარჩენს ნელ-ნელა შემოგთავაზოთ ვიდეოებს რა. აი გავაწყრიალე ძრავის თავსახური, როგორც შეიძლება სამსალ სოლენოიდს მოხსნა დაჭირდა მოკლედ. ესეც გავასუფთავე ეზლების დაგვარად. დანარჩენი ადგილზე არის აგერ სუფთად ლამაზად. კრიშკაც აგერ ზედა მხარეც სუფთა არის. გერმეტიკს წავუსვავ ხა და აწყობის პროცესსაც დავიწყებ რა. ნელ-ნელა. გაგვიწვიმდა დღეს უკვე მეორე დღე არის, რაც მანქანას ვაწყობ. სამსახურში ბევრი ხალხი მყავდა გუშინ და ვერადავერ მოვიცვალე რომ გამეგრძელებია მანქანის კეთება. გადახურვის შემოვიყვანე ხა ცოტა რომ რაღაცები გავაგრძელო რა და დღეს იმედი მაქვს რომ ბოლომდე გავალ რა. ეს ვაკუუმის ნასოსის პრაკლად გამაქვს მოხსნილი და აქ უნდა ჩავდო, გავასწორო, ცოტა არ მომწონდა ფორმა და გავასწორე, გერმეტიკს წავუსვავ და კრიშკა დავაფარე ჩვეულებრივად, აი სუფთად ლამაზად გამოვიდა ყველაფერი ეს ტურბოს გადამღობიც, სიცხე რო არ გადმოვიდეს აქეთ ამ მხარეს ფილტრისკენ, ეგეც გავასუფთავე, როგორც შევძელი, რაც შევძელი. ყველაფერი კარგად ლამაზად დადგა ჯერჯერობით. აი ეს პლასმასი მომიტყდა გამოღებისას და ცოტა გერმეტიკზე დავსვი. ამას ცოტა შევალამაზებ კიდე რომ თვალში საცემი არ იყოს მაინც და მაინც რა. ეხლა მაგის გამო პლასმასის შეცვლა ნახდათ არ მიღივდა რა. დანარჩენი კიდე რავი ესეა ყველაფერი, აგერ კარბონის ინტეიკი რამე ვაგნერ ტიუნი. გაწყობის პროცესით ნელ-ნელა ბოლოსკენ გავდივარ. აი ამჩა, აი 10 ცალი ვოლტი არის გადასაჭერი აი ამაზე, PCV კლაპანზე. კარტერის გაზების რეცირკულაციის კლაპანზე ესე რომ ვთქვათ. აი ეს შლანგი სადაც შემოდის აქ ორი ცალი 27-იანი დამჭირდება, ერთი დავიკავო და მეორეთი გადაუჭირო აი ქვემოთ. მერე ეს ოილქეთში მექნება დასაყენებელი აქ. ოილქეთში არის ზეთის დამჭერი, უფრო სწორად კი ზეთის ორთქლის დამჭერი. თორსა კარტერის გაზები მოყვება ზეთის ორთქლი და აი ზეთის ორთქლი რო არ წავიდეს ინტეიქში და რო არ დააზეთიანოს, ინახავს აი აქ რეზერვუარში, რომელსაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჭირდება მოხსნა, ზეთისგან დაცლა და დაცარიელება რა. და ისევ მიყენება მერე უკვე. მერე ბაბინებს ჩავსვავ და დავქოქავ მანქანას რა. იმედი მაქვს რომ ზეთი აღარ გაუშვებს ახლა მანქანიდან და შეგრულად ვიღებ, იმიტომ რომ აალების ანთლებსაც მისვალებ და ის კრიშკაზე გერმეტიკი რა იყო გაფუჭებული სოჩებში აალების ანთლებს ზეთი ჩადიოდა. რაც აალებას უშლის ზოგადად ხელის და ცივზე რო ქოქავდი მანქანას ზიგზიგი ქონდა ოდნავ, იმიტომ რომ დაგროვებული იყო ისეთი მთელი ღამის და დასოლებული იყო აალების ანთლები. კრიშკას გერმეტიკი წავუსვით მოკლედ ყველა მხრიდან, სადაც კი საჭიროება მოითხოვა. ავაწყობ ახლა მალე დავასრულებ და დაგახოს ვიდეოსაც და მე გასდის თუ არ გასდის ზეთი და იმედია რომ არ გასდის, მაგასაც შემოგთავაზებ. ეს სუფთად გამოვიდა საბოლოო ჯამში, აი გაუდის კრიშკას წრიალი. თუ გაუდის ზიპინი. ყველაფერი მშრალად არის, ლამაზად არის ყველაფერი.
გაუდის ზიპინი მართლა ყველაფერს